ჩვენ ვაკვირდებოდით ეთერებს. იყო საინტერესო თუ როგორ გამოეხმაურებოდნენ ნაცები, ნაც ტელევიზიები გარდაცვლილის ხსოვნას. და ალბათ იცი შენც, რომ ორმა არხმა, თავარმა და ტელეპირველმა გაავრცელა იდენტური ტექსტი, ალბათ რომელიღაც ნაც სააგენტოს და ესესთან ერთად იგივე ადამიანმა დაუწერა. ბოკერიამ დაწერა გას. სადაც კობა დავითაშვილის თავარი, ასე ვთქვათ, მარკერი პოლიტიკაში, რაც მოიხსენიეს, იყო ის, რომ ის დაუპირისპირდა ქართულ ოცნებას. ანუ შეიძლება არაფერი არ თქვა იმაზე, რომ სასიკვდილოდ გაიმეტა სააკაშვილმა ამ ტელევიზიების რეალურმა პატრონმა დავითაშვილი, მოკლა რამდენჯერმე. ეს არ თქვა, არც ახსენო, არც კადრი გაუშვა და უბრალოდ აღნიშნო, რომ დაუპირისპირდა ქართულ ოცნებას. ეს რა დაპირისპირება იყო და როგორი და ამ თუნდაც ეგრეთ წოდებული დაპირისპირების პირობებში რას ამბობდა ნაცებზე და როგორ ებრძოდა ნაცებს, იმიტომ რომ ბოლო რამდენიმე ხანი მან პოსტივში გაატარა და აქ გამზადებით კონტენტს მისი მონაწილეობით, ეს კიდევ საკეთება ტევე პირველზე, ასეთ საყვარელ ტელევიზიაში მიუძღვნეს კობას ხსოვნას საღამო, ორწუთიანი ფრაგმენტი გვაქვს და თუ შეიძლება გაუშვათ რას ლაპარაკობდნენ კობაზე ერთ-ერთ ნაც ტელევიზიაში. აუცილებლად მინდა გამოვეხმაურა კობა დავითაშვილის ტრაგიკულ გარდაცვალებას. ყოველთვის ერთად კობა ჩემი სტუდენტი იყო, ისევე როგორც ხათიშორის ბატონი ირაკლი უქროაშვილი. და ირაკლი იყო მისი მეგობარი და ირაკლი და კობა ძალიან მეგობრობდნენ. პირველი ჩემთან დარეკა მაშინ კობამ და შემატყობინა და ყოველთვის ხას უსვამდა, რომ პრაქტიკულად გადარჩა იმ ზარის წყალობით, რომელიც განახორციელა ჩემთან. ხო, მე არ ვიცნობდი ეს ახლოს, სულ რამდენჯერმე მყავს ნანახი, მაგრამ ნამდვილად ვიზიარე. ჩემი გუნდის წარმომადგენელი ვარ, მე ვიზიარებ პასუხისგებლობას ყველაფერზე, კარგზე, ყველაფერზე, ცუდზე, რაც იყო შეცდომაზე. ვიღაც გაიხსენებს, რომ თქვენ მაშინ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე იყავით. მოი ბატონ ხატიას ეს კითხვა ნამდვილად მე მინისტრთან დაკავშირებით არ ეხება. ამიტომ 7 ნოემბერს არ იყავით. აა, მე ვიყავ პოლიციის აკადემიის რექტორი და ყველაზე მნიშვნელოვანი მართსაჯულების ისეთი რეფორმა უნდა გავატაროთ, როდესაც აღარ იქნება საერთოდ კითხვები 7 ნოემბერი, 20 ივნისი. ადამიანურად მინდა, რომ ძალიან დიდი მწუხარება გამოთქვა და ოჯახს მიუსამძიმრო და ნამდვილად არ უნდა დაუშვათ არც ერთი ძალადობა ქვეყანაში. ეს სალსახაა და ამისთვის ვიბრძვით და ამისთვის ვარ პოლიტიკაში, რომ მინდა აუშენო ძლიერი საქართველო. უსამძიმრო კობა დავითაშვილის ოჯახს მართლა ტრაგედია. კობა დავითაშვილი არის სოციალურწარმეული, ზოგადად სახელმწიფოს მიერ. ხლა იმ ხელისუფლების, ამ ხელისუფლების იმ დოზით, ამ დოზით ეს უკვე აღარავის აღარ აინტერესებს. ხო, ნუ ეს არის უტიფრობის წვერვალი, მეგობრებო. ფარისევლობის. ფარისევლობის უტიფრობის წვერვალი. აი ეს ყველა ვინც იქსის ეხლა არის მიშასთან, დაბრუნდნენ მიშასთან, ზოგი ცოტა ხნით გაემიჯნა. ბურჯანაძე უტიფრობის მწვერვალი, ეს ქალბატონი, რომელიც ნუ არის ნამდვილად როგორი ზედმეტი, იცი, საერთოდ ქართულ საზოგადოებაში აბსოლუტურად თავისი ზღვარს გადასული კეკელკური პირდაპირ ვიტყვის პრეტენზიებით რაღაც პოლიტიკოსობაზე, ეხლა ბედავს და ამაზეც ქულებს იწერს. და არ კობაზე ქულებს იწერს, ჩემი ზარის მეშვეობით გადარჩაო. შენ წარმოგიდგენია, ეხლა როგორ გააკრავა მერე? არა, ეგ იცი რა არის, ეგ მაგათ ხო ახასიათებთ. ეხლა წეღან თქვის უბრალოდ ეგ. მაგათ ახასიათებთ თვითაღიარებები. ეგ ეს თვითაღიარებაა. ეს ნიშნავს იმას, რომ საქმის კურსში იყო რა ხდებოდა. ხო? საქმის კურსში იყო და არსად არ თქვა ეს. არც არავის არ უთხრა. მანამდე საზოგადოებას არ უთხრა, რომ მაგან გადაარჩინა, ხო? რატო ამბობ დღეს, რომ გადაარჩინე? გუშინ გამოსულიყავის 13 წლის წინ და გეთქვა, რომ კაცო ეს რა ხდებოდა, კობას კლავდნენ და მე გადავარჩინე. დღეს რატო იძახე ამას? და დარჩა. ესე იგი ამდენი წელი მალავდი. ესენი იქ დარჩა იმ რეჟიმში, რომელიც პროკურორის მოადგილე, გენერალური პროკურორის მოადგილე, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე და ყოფილი უშიშროების მინისტრის მოადგილე, ეს ხატი ეს კანოიძე თუ რა ქვია. ამას იგზის ირაკლი ოქროაშვილი, ეს ხედან იგზის გირჩის ლიდერი ზურაბ გირჩი ჩირჩი, რომელიც იყო გენერალური მდივანი, მე მგონი ნაციონალური მოძრაობის იმ მომენტში. ეს მერე იყო. ნუ წევრი რა მნიშვნელობა აქვს, იმით თან არის. 13-ში გახდა წევრი. როცა გახდა რა მნიშვნელობა აქვს, იქაურია. მაგრამ ესე იგი ხედან ადამიანები, ვინც ასე ვთქვათ, შემონქმედი არიან იმ რეჟიმის,
შემომქმენ იმ რეჟიმის, ვინც ეს ჩაიდინა. მისი მონა მერე მიწებებული ნინო ბურჯელაძე და პარლამენტის თავმჯდომარე. ნოემბერს 2007 წელს სახელმწიფო შედგა. შედგა სახელმწიფო და გადარჩა უცხო აგენტების და მეტის ღირსი არიან, მოკლედ რაზე ვლაპარაკობ? ჩვენ ვართ, ასე ვთქვა, სრულ აბსურდში. მე ეხა აქ ახალგაზრდები ახსენეთ ჩვენ თქვენ და ყველას დიდი ჩემთვის ეხლა ესენი ჩემთვის აღარ არსებობენ ეს ეხლა წასული ძალა, მაგრამ ახალგაზრდობა იყვნება ამის გამო და სულ მკითხვა მაქვს რა და იმ დღესაც ვიკითხე რომ პასუხისგებლო აი გაზიარება კობა მოკლეს აი ღიმილით სიცილი ა შენ ეხლა ამ ხატიას ნამდვილად არ მოიკითხება მე გადავარჩინე ის რა მნიშვნელობა აქვს ამის თავრობა თუ ეს თავრობა როგორ რა მნიშვნელობა აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს.